ჩვენ გადავინაცვლეთ სტუდიაში დღევანდელი საქმის მთავარი ფიგურანტი ირაკლი ბათიაშვილია ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. თქვენ დღეს გაეცანით ამდენი წლის შემდეგ გამოქვეყნდა საზღვრის სასამართლოს გადაწყვეტილება. Თქვენი შეფასება და რეაქცია როგორია ამ საქმესთან დაკავშირებით, ამ გამოვლენილ პერიოდთან დაკავშირებით და რასთავარია თქვენ მოისმენთ ორი აბსოლუტურად უპირატესად საპირისპირო შეფასება ამ საქმეს. Მე მოვისმინე ხა ქალბატონი თეას აბსოლუტურად ჩემთვის ადეკვატური და ძალიან სერიოზული შეფასება, რა თქმა უნდა, კომპეტენტური შეფასება, ობიექტური შეფასება, რაც შეეხება ახლა გიგა ბუკერიას შეფასებები ჩემთვის აბსოლუტურად არავითარ მნიშვნელობა არ აქვს. ჩემთვის მთლიანად გასაგები ახლა გიგა ბუკერია, რა თქმა უნდა, ამ გადაწყვეტილების გამოტანასთან დაკავშირებით გაღიზიანებული იქნება, განერვიულებული იქნება. რატო? იმიტომ რომ ის თვითონ იყო ერთ-ერთი მთავარი რუპორი, ერთ-ერთი მთავარი რამას თვითონაც აღიარა, ერთ-ერთი მთავარი პროპაგანდისტი, ესე ვიტყოდი, ჩემი დაპატიმრების. ადამიანი, რომელიც ეს იყო წრე, მიხეილ სააკაშვილი და მოდიოდა, რა თქმა უნდა, მთავარი ფიგურა, ვისაც უნდოდა ჩემი დაჭერა, ეს მიზანში ყავდი ამოღებული. მიხეილ სააკაშვილი, ზურაბ ადეიშვილი, გიგა ბუკერი, გივი თარგამაძე. და ჩემ დაჭერამდე ისინი უკვე ქმნიდნენ იმ დღეებში უკვე ამ ატმოსფეროს, აანონსებდნენ და პირდაპირ ზეწოლას ახდენდნენ, ესე საზოგადოებაზე, მასმედიაზე, მერე უკვე სასამართლოზე, რა თქმა უნდა, მე უნდა დავეჭი და მერე უკვე სასამართლოს ის განაჩენი უნდა გამოიტანა, რაც მან გამოიტანა. ამიტომ არის, რომ ის ახლა ნერვიულობს, ესეთ სისულელებს ლაპარაკობს, ჯერ იურისპუდენციის ეს წარმოდგენა არა, არაფერს. ახლა თითქოს მე მინდა ერთ რამე ჩვენმა საზოგადოებამ, ჩვენი პრობლემა რა არის ჩვენი, რომ გიგა ბოკერია, რომელიც დღეს პარლამენტში ზის და მენტორული ტონით გველაპარაკება ადამიანის უფლებების დაცვაზე, დემოკრატიაზე, რატომ მიიყვანა ჩვენმა ხელისუფლებამ საქმე აქამდე? კაცი, რომელიც არის ვიმე, მარტო ჩემზე არა ლაპარაკი. მე ერთ-ერთი პირველი მსხვერპლი ვიყავი პოლიტიკური დევნის და რეპრესიის, ერთ-ერთი პირველი როიტყიან სამიზნე, მაგრამ ეს კაცი იყო საერთოდ ერთ-ერთი მთავარი პროპაგანდისტი და ავტორი იმ რეპრესიების, იმ რეპრესიული პოლიტიკის, რაც მაშინ გატარდა. თქვენ ხო უყურებთ, აი ამ ხალხის გამოსწორება იქნება. ხო ხედავთ, იძახი სწორად გავაკეთეთ ირაკლი ბათიაშვილი გავასამართლეთ. იგივენაირად ის სწორად გავაკეთეთ, რომ ის ხალხი ქუჩაში ცალცალკე. სწორად გავაკეთეთ, რომ ნახევარი საქართველო ციხეში. მე მგონი ბერიას დროს არ იყო ამდენი გასამართლებული, რამდენიც ბერია რა საზეზღრობაც იყო ყველა მიცით ის რეჟიმმა. ნახევარ საქართველოს ციხე. სწორად გავაკეთეთ თვითონ, რომ იმედში შევიჭერით და დავარბით. ანუ თქვენ წარმოგიდგენთ, ეს ჩვენ არ გვემუქრება, იმიტომ რომ ქართველ ხალხმა ამათ განაჩენი გამოუტანა, მაგრამ ესენი ხელახლა დაბრუნდნენ ხელისუფლებაში. თანაც ესეთი გავეშებულები რას დაატრიალებენ. აი ხედავთ რამდენად აბსოლუტურად თვითკრიტიკულობის გზნობა არ აქვს. იმის სურვილი რომ რაღაცაზე თქვა რომ კი ჩვენ აი მაშინ რაღაცა, ესე იგი ჯერ მე მინდა აი გითხრა თავი მომენტი. და ქალბატონმა თეამ, რომელიც იურისპუდენციაში ბწკინვალეთ გარკვეულია და ამის კომპეტენტური პიროვნება ზუსტად აღნიშნა. მეექვსე მუხლი არის საკვანძო, ცენტრალური მუხლი, ფუნდამენტალური მუხლი და არამედ აქ მე იმ აქ ლაპარაკია სამართლიანი სასამართლოს მუხლის დარღვევაზე. ეს არის მთავარი. რაც ახება ხა მე არ მინდა ვანო მე იქ ლაპარაკია იმაზე, ჩემ შემთხვევაში ლაპარაკი იმაზე კი არა, რომ ხამე დაკითხვაზე გამიყვანეს თუ სიგარეტი არ მომაწევინეს და ამ ადამ საათზე დამკითხეს და ხამე გამაღვიძეს. აქ ლაპარაკია რომ დაირღვა მთავარი სამართლიანი მეტი აი სად გადამწყვეტი გამოხატვის უფლების დარღვა, სამართლიანი სასამართლოს უფლების დარღვა, რომელიც შეც თავარი არის, სწორედ ეს ერთ-ერთი თავარი, ესა უდანაშაულო. ფაში სახალხო დამცველი წერდა რომ ხარდაჭერაზე გაასამართლეს ადამიანი, როდესაც თავარი ფიგურანტის მიმართ სასამართლო ვერდიქტი გამოტანილი არ იყო. ამის შედარება ხა ვანო მერაბიშვილი რომელიც ხოლმე საკინდან არის გაყვანილი, მე არ ვიცი რამდენად სწორია. მე სიმართლე გითხრათ, თორსა უსმედი დავიწყე ბატონ გია ბუკერიასთან საუბარი, მე მეგონა რომ ეს თემა არის იმდენად ნათელი და მკაფიო, რომ ის რაღაც გარკვეულ შეცდომებს იტყოდა და სამწუხაროდ ჩვენ ცოტა დრო გვქონდა და კარგი იქნებოდა. და აქ სწორედ ეს მინდა თქვა, რომ აქ ლაპარაკი, აქ მე ჩვენ ვნახეთ, რომ ის საერთოდ არ ხედავს ამ პრობლემას. აი ეს იყო შეცდომა, რომ თავი ეს იყო იმათვის, თავი საკვანძო მომენტი, რომ
Soret, aim audio im Saubris, Montagemontageba, Falsifikation, audio Chanazeris, Ratsmat Gagetes. Es ragaz, meore Harishovani Elemente Gierg. Es kommt Tower. Ritaz, anu Amasuschebnen, Televise, Rustaviori, regularulat, Rata, Montarico, Bombardireba, Sazugadoebi, Snobierevis, Sazugadoeba, Sheikmanat. Gargoyuli, ese vtkvat, atmosfero, ganzqoba, ua negativuri, chem mimart, tsarmoichet vitom ra, mains ver tsar, mains ver ver moakhertes es. Miukhedavt imisa, tvit es falsifitsirebuli tekstebi gaushvis. Da danarcheni, ik tsliana chemi saubrebi. Ra, es ari ragats 7 tsutiani saub. Manamde televiziit gamovedi, tel chemi saidan daiqves, amba. Me igives gavoketebdi. Ekhla ro chemi gadasakhedidan uqura. Diah. Chemi mokalakeobri, movaleobidan gaomdinare, me igives ga, me chemtsxeboda, mashin gavchumebu, vitsodi es ra risktan iqo. Magram, mashin Saakashvilis khelisvlebam da aiam garetsrebma, miiges gadatsvatileba, romelits sakartvelostvis aghmochta damghupvel. Me ai chven arkona dro ro amaze gvesaobra, so da kheda, man tko morlebi daiqo ara Irakli Batiashvili da arme da ambokhit. Da am ambokhs ki mara tsin ra utsoda, rotsa gaukna, es natsili gaugena. Monadiris bata im batalionis gaukmeba. Romelits 10 წელი 10 წელი 15 წლის განმავლობაში კოდორის ხობას იცავდა. Მიიღეს გადაწყვეტილება ჯარის შეყვანის, ამან გამოიწვია რეაქცია იქ მოსახლეობაში, აი ეს არის რეაქცია მოსახლეობაში, დაუძახეს ემზარკვიციას, ჩამოდი აქ. თუმცა ლეგიტიმური მხარე, რა თქმა უნდა, საქართველოს მხარე. Არა, ეს ხო თემა. ამ შემთხვევაში მე გამოვედი ტელევიზიით, ერთხელ, ორჯერ, სამჯერ, და ვთქვი, რომ ამის გაკეთება არ შეიძლება. არავითარ შემთხვევაში. ეს იქნება კატასტროფული შედეგი, განიარაღება იმ რეგიონის, რომელიც არის ჩვენი ფრონტისპირა რეგიონი პრაქტიკულად ამის გაკეთება არ შეიძლება. აქედან დაიწყეს მთელი კონფლიქტი, მანამდეც მიზაში ყავდით უკვე ამ მიზეს ეძებდნენ ჩემ დასაჭერად და მერე უკვე ამათ აი რა სტრასბურგმა დაადასტურა. აი მნიშვნელოვანი რა არის სტრასბურგმა ეს უკვე დაადასტურა, რომ პრაქტიკულად ადგილი ჰქონდა მიზანმიმართულ პოლიტიკური დევნის პროცესს. მიზანმიმართულად იქნა გავრცელებული დეზინფორმაცია ჩემთან დაკავშირებით. ეს არის ეს იყო ცენტრალური და სხვა რამე სულ ამას უშვებდნენ. აი სულ ამ საუბარს ჩაჭრეს, მიჭრეს, მოჭრეს, რომ ეგონათ რომ ეს ეფექტს მოახდენ და საზოგადოებაზე და მე უკვე წამოაყენეს ეს შეხედულება. ჩევებით იმით დახმარებას უწევდა. ესე იგი, რა თქმა უნდა, ენა ზვალიერა, გიგა ბოკერიას მორალი არ აქვს, ეს არის ჩვეულებრივი ცრუპენტელა. კაი იქნებოდა რა ეგ ყოფილიყო, მაგრამ მაგას ახლა მაგის ვაშკაცობა სადა ყოფა რა დაჯდეს ჩვენ. კარგი იქნება თუ ჩვენ ამ თემას შემდეგ ხო ვერ გავა. აი ელემენტარ მე თა რამეს კი არ ვემუქრები ვინ. უბრალოდ აი პირისპირ მელაპა თვალებში შემხედოს, მაგრამ ამათ ამის თავი არ აქვს. ახლა მე მინდა უბრალოდ ერთი რამე ჩვენ გამოგვეწურა დრო უბრალოდ ვეღარ მოვასწრებ ბატონო ირაკლი მე იმედი მაქვს რომ ჩვენ ამ სიუჟეტს მე კიდე გავაკეთებ სხვადასხვა გადაცემებში უბრალოდ დავასრულოთ ახლა გადაცემა დიდი მადლობა მოგზანებისთვის ჩვენ გემშვიდობებით ორშაბათს დღის ქრონიკა კვლავ ეთერში